არ გამომყოიგა. მე მძინარე ბავშვს არ შევიყვან კარფურში. Და ირა მერე რომ მძინარე ბავშვი შევიყვან კარფურში. Რა მოხდება? Რა დაშავდება? მე არ მესმის. Соси. Сами до 35 гривс. Ჩვენთან 4 და 40 гривс. Онда авиго. Ладно, მე წამოვედი. Ყველაფერს მაინც მარტო მე ვაკეთებ. Да, მასაც გავაკეთებ. ესეც ძალიან ბევრს ნიშნავს. ასე დროს ადამიანში ჩაგიდგე. Э, ушёл. რაღაც რაღაცეები და ახლა გავდივარ. რაღაც ფრი უნდა მივცე. ჭამს. ახლა გაჩვენებთ რა ვიყიდე ჯამში დავხარჯე ხალხო 78 ლარი აღარ დაქედა 58 დავხარჯე ევას სიზიებში და ყველა დიდი მადლობა ვინც მეტყვის მშვიდობაში. ეს არის მინი სარაფანი, აი ასეთი. აქ ყავს მინი. მინი აჭედი 1 და კომპლექტში იყო 2. აი 18-24 ეს. მაგრამ ესეთი ავიღე, იმიტომ რომ ძალიან გრძელიც არის, იმიტომ რომ ყფილი. ძალიან მომწონს. ორივე ერთად იყო ფასდაკლებით, რამდენი? 19, 24. 24. 19 იყო, აი ეს მგონი. სამი ცალი ტუტიკი. გადასაჩვევად პამპერსის. იქაც არ მოეწონა, მაგრამ რავი, საკმაოდ ლამაზი და უნაზესებია. ეს თეთრი ცოტა თული იქნება თავიდან, მაგრამ არა უშავს. და აი ეს. ზღვისთვის, ნახეთ რა ლამაზიებს უგიჟდები. ასე. ეს არის ნებიტოს ბიჯები. Да, это равикиде ჩვენთვის საჭიროა. Фри нахвари ксаში. Шепчаме. ესეთი პიცა, კათუშაკამდე არ მინახავს, ნახეთ. ზეთისხილი და სოკო აქვს, არ ვიცი თქვენ მინახავთ. მე პირველად ახლა ნახე, ორი ესეთი ვიყიდე. Да, ორი ვიყიდე სტანდარტი სალამი. Плюс айс, ყრელი соусი, соусი 35 კგ ვიყიდე და იქ ჩვენთან 4 და 40 ლარსა და 35. და ასევე ეს სასმელი რომ მოვიდი თუ არა შევდე, იმიტომ რომ ცოტა მაინც გაცივდეს, ხო ძალიან საინტერესოა, ნახე. ნატახტარის ზიგზაგიო ასე ქვია. და არის ჯანჯაფილის. Это ჯანჯაფილი დარჩინ და ლიმონი. Алло, тебя бисинжо თუ არა? მე ხო ის მიყვარს ახალი რაღაცები თუ არა და გასინჯო. ხოლო ისემ შეიძლება იყოს და ვიღალე რომ მე არ შეიძლება და ხა შევჭა. რაღაც ხმა უნდა. თან მიყვარს გადავიღე. ორცალი იქნება ჩემი. ეს და ხა ეს. აჰა. აი ასე. მე კონდოლიოს ვერ შევჭამ ბოლომდე, მაგრამ მე თუ ხო კიდე თორნიკი მომწერა. აი იმ თორნიკი მომითხრა საჩუქარი მინდა რომ გამოგიგზავნოთ რაღაც ანუ რაღაც ჩვენგანო, ჩემი და ჩემი პარტნიორისგან და სულ გიყურებთო და ძალიან გული რომ გამითვა. თორნიკი მიგზავნია მე ხა, ანუ ტაქსით გამოვაყანო თუ იმითიო რა ქვია პოსტითო და თან ხა პოსტა ხო რამდენიმე დღე მოდის და მე არ ვიცოდი საიდან აგზავნიდა უკითხე. ხო და თბილისიდან აგზავნის და ამიტომ მე უთხარი რომ ჯობია მე ტაქსით გამოაგზავნო და თვითონაც თქვა რომ ანუ გამოთქვა ეს აზრი რომ
აქსეთ ჯუბია. ხო, მოკლედ აი ასე შემოკრგებო. და შემოვამაზებო, ეხა ახალოს მოვამზადე, ცოტა წყალი დავიდეს, ხოლმე გული მიმდის. გამოვ, გაბუცხლოვანი ასე და დავიღალე. მე ცოტა წავიწით კინად კიდე ერთ მანში რა მასა თქმა უნდა. ძალებზე იმოქმედა. ხო და აი ასე. ახლა დავრები კარგად შევჭამთ. მან ახლა ცოტა ნაცნავი მაქაცეო. ეს მომენტი ასაწყლის დაწმენდას ვერ ვამოდები, მაგრამ რა გემრიელია. სალამ ბიჭებო, ძერფასებო, მე ვარ ნინი და ჩვენ დღეს გვაქვს პიცის მუკბანგი.